მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო რეჟისორმა მოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიო ისტორიაში, მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, მე და ჩემი კოლეგა საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი გიორგი გობრუნიძე შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. გამარჯობათ გიორგი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. გიორგი, სამი თემა გვაქვს დღეს. პირველი რაც მოხდა დღეს თურქეთში და მოხდა ის, რომ პრეზიდენტი ერდოღანი გახდა აირჩიეს მეორე დაერჩიეს პრეზიდენტად, მაგრამ ხარისხობრივად სულ სხვა რამეს ნიშნავს, ანუ თურქეთი გადავიდა საპრეზიდენტო რესპუბლიკის იმაზე მოდელზე და ბევრი უძახის ერდოღანს სულტანს, ბევრი უძახის ერდოღანს დიქტატორს და ასე შემდეგ. თქვენ თურქეთი რამდენად მნიშვნელოვანი ჩვენთვის მოგეხსენებათ, ეგ არის უახლოესი მეზობელი, ეგ არის ჩვენი ძირითადი სავაჭრო პარტნიორი, უცხოელესი ინვესტორი და ასე შემდეგ. რამდენად გამართლებული ასეთი შეფასებები დიქტატორობაზე, რაღაც სულტანატზე და ასე შემდეგ. თუ ერდოღანი უბრალოდ მოდერნიზაციას, თავისებურ მოდერნიზაციას აკეთებს და საკუთარ პროექტს ახორციელებს თურქეთში თქვენი აზრით. მთლიანობაში, როდესაც ვაფასებთ ერდოღანის მმართველობას, ალბათ უნდა დავიწყოთ ჯერ კიდევ იმ პერიოდიდან, როდესაც ერდოღანმა აშკარად დაიწყო შიდა პოლიტიკური კურსისა და ვითარების შემოტრიალება იმისკენ, რომ მოეხდინა საკუთარ ხელში ძალაუფლების კონსოლიდაცია და ეს განპირობებულია ერთი მხრივ თურქეთის შიგნით არსებული ვითარებით, მეორე თურქეთის გარშემო განვითარებული პროცესებით, იმიტომ რომ აშკარა გახდა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, რომ თურქეთი ვერ ახერხებდა ურთიერთობების დალაგებას დასავლეთთან ისე როგორც მას სურდა, პრაქტიკულად დროში უსაზღვროდ გაწელილია და ჩიხში შესულია მოლაპარაკებები თურქეთის ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ევროპელი ლიდერები აცნობიერებენ იმ რისკებს, რაც შეიძლება დადგეს ევროკავშირისთვის თურქეთის გაწევრიანებით ამ ორგანიზაციაში, ხოლო მეორე მხრივ თურქეთს ჭირდებოდა გარკვეულწილად საკუთარი საგარეო პოლიტიკური როლისა და ადგილის ნახვა მსოფლიოში და თუ ევროპაში ეს არ გამოდის, რა თქმა უნდა, თურქეთს გააჩნია ძალიან დიდი პოტენციალი იმისა, რომ იყოს რეგიონული ლიდერი ახლო აღმოსავლეთის რეგიონში, თუმცა ახლო აღმოსავლეთის რეგიონში, რა თქმა უნდა, ლიბერალური დემოკრატიით, ან თუნდაც თურქული დემოკრატიის იმ მოდელით, რომელიც არსებობდა თურქეთში, ძალიან რთული იქნება ერთი მხრივ თავის დამკვიდრება, მეორე მხრივ პოლიტიკის გატარება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ის, რომ ერდოღანი ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრობის პერიოდში გამოირჩეოდა ეგრეთ წოდებული ავტოკრატული მიდრეკილებებით, მას მაშინაც ჰქონდა ძალიან დიდი სურვილი, რომ მოეხდინა ძალაუფლების ხელში აღება და ერდოღანს მიეცა ამის შესანიშნავი შესაძლებლობა, მას შემდეგ რაც სამხედრო გადატრიალების მცდელობა დასრულდა სრული კრახით და ეს იყო საკმაოდ სუსტი მცდელობა, მე ვიტყვი თურქეთში სამხედრო გადატრიალებისა. მოუმზადებელად გამოიყურებოდა მაგრამ. იმიტომ რომ ეს თან არ ყოფილა პირველი მცდელობა, ეს თუ არ ვშტები ერდოღანის მმართველობის პერიოდში დაახლოებით იყო მე-13 მსგავსი მცდელობა, რასაც საბოლოო ჯამში მოყვა კონსტიტუციის ცვლილებების მოგეხსენებათ თურქეთში და ეს ქემალისტური მოდელი სახელმწიფოსი, სადაც არმიას ჰქონდა ეგრეთ წოდებული აჯანყების უფლება შეიცვალა, თავისთავად ცხადია და აქედან გამომდინარე, აი ეს გადატრიალების მცდელობა და ჩახშობა ამის შემდეგ გამოიყენა ერდოღანმა იმისთვის, რომ დაეწყო მასობრივი რეპრესიები პოლიტიკური ოპოზიციის მისამართით, გაჩნდა რაღაცა უამრავი თეორია, მათ შორის შეთქმულების თეორიები იგივე ფეტოსთან და გიულენთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში აი ამ პოლიტიკურ მტერთან ბრძოლა, რომელიც ერთი პერიოდი იყო მისი ძალიან ახლო მოკავშირე და ერთ-ერთი შემქმნელი ერდოღანის ადმინისტრაციისა, შეიძლება ასე ითქვას, გადაიზარდა იმაში, რომ ერდოღანმა პრაქტიკულად ოპოზიციას არ დაუტოვა რეალური შანსები იმისა, რომ გაეწია მისთვის პოლიტიკური კონკურენცია. შესაბამისად, ჩვენ უნდა ველოდოთ საომავლოდაც იმას, რომ თურქეთის პრეზიდენტი გააგრძელებს ძალაუფლების კიდევ უფრო მეტად კონსოლიდაციას საკუთარ ხელში და შეეცდება, რომ თურქეთი აქციოს რაღაც სუპერსაპრეზიდენტო ტიპის რესპუბლიკად, რაც თავისთავად ცხადია უარყოფითად აისახება თურქეთში დემოკრატიის ხარისხზე, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ ვნახეთ იგივე მედიის, მათ შორის ონლაინ მედიის, სოციალური ქსელების და სხვა საინფორმაციო საშუალებების შეზღუდვის მცდელობა ერდოღანის მხრიდან, ასევე არაერთხელ გავხდით მომსწრენი იმისა, რომ ზოგადად თვითონ ერდოღანმა რაც გააკეთა, კი ის ძალიან ახლოს არის, ასე ვთქვათ, ავტორიტარიზმთან, მაგრამ ვერ დავარქვით ამას დიქტატურასა და სულთანიზმს, რაც არის მაგალითად დამახასიათებელი ცენტრალური აზიის სახელმწიფოებისთვის, სადაც ადამიანი დგას კანონზე უფრო მაღლა, მაგრამ არც იმის თქმა არ შეიძლება, რომ თურქეთი არის დღეს იგივე ტიპის დემოკრატია, როგორც იყო მაგალითად სულეიმან დემირელის პერიოდში, რომელიც თვისობრივად და ხარისხობრივად არის აბსოლუტურად განსხვავებული დღევანდელი ერდოღანის მმართველობისაგან. ქართულ-თურქულ ურთიერთობებს რაც შეეხება ამ მიმართულებით დიდი განსხვავება არ უნდა იყოს. ანუ ჩვენთვის ხო, ეგ მინდა მაგითხავ, ჩვენთვის პრინციპში ჩვენთვის ძირითადი ამოცანა ჩვენი არის ჩვენ ურთიერთობებში, რომ შევინარჩუნოთ ის დონე, რომელიც საკმაოდ მაღალი დონე. ეს არსებობს და რაც უფრო სტაბილური იქნება, მე ცოტა ცინიკურად ჟღერს შეიძლება ჩემი მხრიდან, მაგრამ რაც უფრო სტაბილური იქნება თურქეთი, მით უკეთესია ჩვენთვის ავტორიტარული იქნება თუ დემოკრატიული, რამდენად ისა
მნიშვნელოვანია. ნუ ამ შემთხვევაში უბრალოდ იმას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ავტორიტარულ ქვეყნებს გააჩნიათ უფრო მეტი რისკები შიდა უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ავტორიტარულ რეჟიმებს რა ახასიათებს, ხო, რაც უფრო ცდილობენ რომ ეფექტური იყოს სახელმწიფო მმართველობა ავტორიტარული რეჟიმის ქვეშ, მით უფრო ხშირია შიდა პოლიტიკური რისკები და გამოწვევები და ასე დროს ასევე ხშირია მოვლენა, როდესაც ავტორიტარი ლიდერები სვამენ ტოლობის ნიშანს სახელმწიფო უსაფრთხოებასა და მათი საკუთარი რეჟიმის უსაფრთხოებას შორის და გამომდინარე აქედან ბუნებრივია ეს ზრდის იმ რისკებს, რომ თურქეთში სადაც გაქრება, ვთქვათ, ლეგალური გზები ხელისუფლების ცვლილებისა, გაჩნდეს არალეგალური გზები და პოლიტიკური სტაბილურობის თვალსაზრისით თურქეთს შეექმნას პრობლემები. თუმცა ეს ისევ და ისევ დამოკიდებულია მთელ რიგ ფაქტორებზე და უბრალოდ თურქეთისთვის გახდება დამატებითი პრობლემა ის, რომ მას მოუწევს რესურსების დახარჯვა ოპოზიციის აზრის ჩახშობაზე, იმ ადამიანების ნეიტრალიზაციაზე, რომლებიც არ არიან თანახმა ერდოღანის ადმინისტრაციისა, თუ კი თურქეთის პრეზიდენტი გააგრძელებს იგივე კურსს, რომელიც მას აღებული აქვს და ნუ ამ შემთხვევაში თურქეთი იქნება გაცილებით ნაკლებად მოქნილი საგარეო პოლიტიკურ არენაზე, მაგრამ ნუ საქართველოსთან მიმართებაში ეს არაფერს არ ცვლის განსაკუთრებულს, იმიტომ რომ თურქეთი საკმაოდ ძლიერადაა წარმოდგენილი სამხრეთ კავკასიის რეგიონში, ისევე როგორც ახლო აღმოსავლეთის რეგიონში იმისთვის, რომ შიდა პოლიტიკურმა რყევებმა და დასუსტებებმა აი ამ მიმართულებით ესე ახლო საზღვარგარეთში თურქეთის იქონიოს სერიოზული გავლენები თურქულ პოზიციებზე. ასევე ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თუნდაც ის, რომ ერთი მხრივ თურქეთსა და საქართველოს შორის არსებული პარტნიორობა იქნეს შენარჩუნებული, ის არის ნომერ პირველი ეკონომიკური პარტნიორი საქართველოსთვის, შეიძლება ასეც ვთქვათ, ძალიან ბევრი ნაწილი დამოკიდებულია ჩვენი ეკონომიკისა თურქეთზე და იქ არსებულ, ასე ვთქვათ, სტაბილურობის ხარისხზე, გამომდინარე იქიდან, რომ იგივე ლირას რყევამ ძალიან ნეგატიური გავლენა იქონია ქართულ ეკონომიკაზე თავის დროზე და მართალია სტატისტიკური მონაცემები და ასე არ ჩანს, მაგრამ თურქეთიდან გამოგზავნილი ფინანსები, თუნდაც ჩვენი ემიგრანტებისა ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ქართულ ეკონომიკაში. არ ჩანს ეს უბრალოდ სტატისტიკურ მონაცემებში, იმიტომ რომ ხშირად ასეთი გზავნილები ხორციელდება როგორც წესი საბანკო არხების გვერდისავლით, გამომდინარე თურქეთის გეოგრაფიული სიახლოვიდან და თვითონ ჩამოდიან, ჩამოვაქვთ ეს თანხა ხოლმე ჩვენს ემიგრანტებს საქართველოში, რო აღარაფერი ვთქვა თვითონ თურქ ტურისტებზე, მომხმარებლებზე, ინვესტორებზე და ასე შემდეგ, რომელიც დიდ როლს თამაშობენ ქართულ ეკონომიკაში, მაგრამ ქართულ-თურქულ ურთიერთობებში, როგორც აი პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სხვა დონეზე, არაფერს მნიშვნელოვნად არ შეცვლის ის თუ ერდოღანი რა პოზიციებს დაიკავებს ქვეყნის შიგნით და რა ამბიციები იქნება, იმიტომ რომ ერდოღანისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი რჩება საქართველო, როგორც თუნდაც ელემენტარულად თურქეთისა და აზერბაიჯანის დამაკავშირებელი ხიდი ამ შემთხვევაში და ნუ დღეს ვრცელდება უამრავი მითი იმასთან დაკავშირებით, რომ თურქეთი თითქოს დაინტერესებულია ბათუმის წაღებით და სხვათა შორის აჭარაში ხშირად შეინიშნება ეს ტენდენცია, რომ ყოველთვის ქართულ ნაციონალისტურ, ასე ვთქვათ, რიტორიკას თან ახლავს რუსოფილური და თურქოფობიული რიტორიკა, ეს რაღაც შეიძლება ითქვას ერთგვარ საინფორმაციო სამკუთხედადაც კი ჩამოყალიბდა, მაგრამ რეალურად რო შევხედოთ, ეხლა თურქეთს ნამდვილად არ უღირს ბათუმის გამო ბაქოს დაკარგვა, რაც თავისთავად ცხადია, ცოტა არასერიოზულ ელფერს აძლევს აი მსჯელობას, რომ თითქოს თურქეთს უნდა აჭარის წაღება დღეს და აქედან გამომდინარე, ნუ თურქეთი რა თქმა უნდა ყველას არ ესმის ჩვენთან ეს მარტივი და ელემენტარული თურქეთი ამ შემთხვევაში გააგრძელებს დაუთოღლუს ეგრეთ წოდებულ დოქტრინაში გადმოცემულ, ასე ვთქვათ, ხედვას კავკასიის რეგიონთან დაკავშირებით, რომ კავკასიის სახელმწიფოები, მათ შორის სომხეთიც კი, რომელთანაც თურქეთს 93 წლის მერე საზღვარი ჩაკეტილია ყარაბაღის კონფლიქტის გამო, სოფლიო ეკონომიკაში ინტეგრირდეს თურქეთის გავლით და რა თქმა უნდა ეს უფრო მეტად გაამყარებს რეგიონში თურქულ პოზიციას, ვიდრე იგივე ტიპის ხედვები, რაც გააჩნია რუსეთის ფედერაციას საქართველოსთან მიმართებაში, იქნება ეს საოკუპაციო აგრესიული თუ ინტერვენციონისტული, ნუ თურქეთიდან ამას ნაკლებად უნდა ველოდოთ ჩვენ ამ შემთხვევაში. ასე თუ ის თქვენ აბსოლუტურად სწორად ახსენეთ, ეს რეგიონალური პროექტები, უამრავი რეგიონალური პროექტი, მათ შორის ბაქო-თბილისი ხარსი, ბაქო-თბილისი ერდოღანი, ერზრუმი ბუდიში, ბაქო-თბილისი ბაქო-სუბსა ჯეიჰანის ნავთობსადენი. ბაქო-სუბსა ცალკე, ბაქო-თბილისი ჯეიჰანი ცალკე და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი არსებობს. ამავდროულად თურქეთი არის ნატოს საკმაოდ სერიოზული სტრატეგიულად მნიშვნელოვანი წევრი. და ასე ვთქვათ, არა მარტო ევროპასთან თლად შტატებთანაც ვერ ალაგებს ერდოღანი თავის ურთიერთობებს. აქ რა რისკები არსებობს ჩვენთვის და ნუ ჯერ თურქეთისთვის, დასავლეთისთვის, ნატოსთვის ზოგადად და ჩვენთვის რა თქმა უნდა. ნუ თურქეთი არის ნატოს მეორე არმია ამერიკის შეერთებული შტატების მერე და თურქეთი არის სტრატეგიულად ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილას ნატოს წევრ სახელმწიფოებს შორის. თურქეთი არის ერთგვარი კარიბჭე ნატოსი ახლო აღმოსავლეთში. შესაბამისად, თურქეთი თვლის, რომ არის იმ პოზიციაში, რომ მას შეუძლია ნატოს ასევე უკარ
აღნახოს თავისი პოლიტიკური დღის წესრიგი და აიძულოს ნატო მოკავშირეებს მისი ინტერესის გათვალისწინება და ჩვენ ხშირად ვართ ხოლმე მომსწრენი იმისა, რომ თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის წევრი ქვეყნების ხედვა არ ემთხვევა იგივე ახლო აღმოსავლეთის რეგიონში თურქეთის ხედვებს, თუნდაც იგივე სირიასთან დაკავშირებით, სადაც მაგალითად ერდოღანი პირდაპირ მოითხოვდა, რომ ჩარეულიყო კოალიცია პირდაპირ ბაშარ ასადის რეჟიმის წინააღმდეგ და პრინციპში მას არ მოусმინეს, შედეგად კი მიიღეს ის, რომ რუსეთის ფედერაცია ძალიან გაძლიერდა ახლო აღმოსავლეთში. ამ თვალსაზრისით მე ვერ ვიტყოდი, რომ ნატოს ერთიანობას ამ მიმართულებით ემუქრება საფრთხე, უბრალოდ თურქეთი თავის ფასს კარგად ხედავს ნატოში და აქედან გამომდინარე მან იცის როგორ უნდა ივაჭროს ნატოსთან იმისთვის, რომ მისი ინტერესები იყოს გათვალისწინებული. ხა მაგალითად რომ შევხედოთ იგივე ნატოს კოალიციაში ძალიან ბევრი პატარა სახელმწიფოც არის, რომელთაც მაგალითად არ მოусმენენ ისე როგორც მაგალითად უსმენენ თურქეთს და ვერ გააკეთებს იმას, რასაც აკეთებს მაგალითად თურქეთი ამ შემთხვევაში. სწორედ ამასთან გვაქვს აქ საქმე და თურქეთს შეუძლია მაგალითად თქვას უარი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, თუნდაც იგივე ინჯირლიკის ბაზის დათმობაზე. თურქეთს შეუძლია მოსთხოვოს ამერიკელებს, რომ ნაკლებად დაეხმარონ ქურთებს. თურქეთს შეუძლია მაგალითად მოითხოვოს, რომ სირიასთან მიმართებაში კოალიცია იყოს გაცილებით პროაქტიული და აი გავიხსენოთ თუნდაც ბოლო პერიოდში, როდესაც ამერიკელებმა, ბრიტანელებმა და ფრანგებმა ერთობლივად განახორციელეს იერიშები სირიის ობიექტებზე, თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დასვაკიდევაც ესეთი კითხვა, თუ სად იყავით აქამდე, ხომ, როგორც ასეთი. შესაბამისად თურქეთი ხედავს რეალურად თავის რეალურ ღირებულებას და დასავლეთსაც უწევს მისი ინტერესის გათვალისწინება, მაგრამ იგივე ნატოს ერთიანობა გამოიკვეთა თუნდაც იქ, როდესაც თურქულმა თვითმფრინავებმა ჩამოაგდეს რუსული თვითმფრინავი, ხოლო ჯერ მე მგონი თვითმფრინავის ინციდენტი არც იყო ბოლომდე გაშლილი საინფორმაციო ველში, როდესაც ნატომ უკვე გააკეთა განცხადება, რომ ნებისმიერ შემთხვევაში კოალიციამ ზადარი დაიცვას თავის მოკავშირე, ანუ რუსეთსა და თურქეთს შორის სამხედრო კონფრონტაციის შემთხვევაში ნატომ უკვე გამოაცხადა ისინი რას გააკეთებდნენ რეალურად, იმიტომ რომ ამ განხეთქილებების მიუხედავად ძალიან მაღალი არის ინტერესთა თანხმედრა, რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, თურქეთი არასოდეს არ იქცევა ისეთ სახელმწიფოდ, როგორიც არის მაგალითად ახლო აღმოსავლეთის რიგი თეოკრატიული რეჟიმებისა, მაგალითად საუდის არაბეთი ან მაგალითად ირანის ისლამური რესპუბლიკა, რომლებიც მეტნაკლებად ასე ვთქვათ მისაღები შეიძლება იყოს ახლო აღმოსავლეთში მოქმედი სხვადასხვა დესტრუქციული ჯგუფისათვის და თურქეთის მთავრობა, რაც არ უნდა დასწამონ ერდოღანს მაგალითად პანისლამისტური ტენდენციები არაზროს არ დაუშვებს იგივე ისლამური სასულიერო ელიტის გაძლიერებას იმგვარად, რომ მან საფრთხე შეუქმნას უშუალოდ ერდოღანის რეჟიმს, იმიტომ რომ მას ჭირდება რაღაც დონეზე თუნდაც იგივე სასულიერო ჯგუფების მხარდაჭერა, თუნდაც იგივე რელიგიურად მოტივირებული და ანგაჟირებული საზოგადოების მხარდაჭერა, მაგრამ მას არ ჭირდება რელიგიური ინსტიტუტები, როგორც მისი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რეჟიმის სუროგატი და შესაბამისად, ერდოღანი არაზროს არ დაუშვებს იმას, რომ ეს ჯგუფები ისე გაძლიერდნენ თურქეთში, მაგალითად, რომ მათ საფრთხე შეუქმნა თვითონ ერდოღანის რეჟიმს და თურქეთი წავიდეს რადიკალური ისლამიზაციის გზით და აქედან გამომდინარე თურქეთს ჭირდება ნატო იმისთვის, რომ მან შეძლოს იმ პოზიციაზე დარჩენა, რა პოზიციაზეც არიან. ორივე ჭირდება ერთმანეთის საბოლოო ჯამში, თუმცა ეს განხეთქილებები მათ აქვთ და ექნებათ, იმიტომ რომ თურქული დიპლომატია არასოდეს არის ხოლმე ერთგვაროვანი დიპლომატია, ეს არის ჩვეულებრივად კლასიკური აღმოსავლური დიპლომატიის მართლაც საოცარი მაგალითი, როდესაც მუდმივად არსებობს მოკავშირეებს და პარტნიორებს შორისაც კონკურენციას, ინტერესთა თანხმედრაც და არსებობს კონფრონტაციული ელემენტების და რა თქმა უნდა, აი ამ სამის დაბალანსებას ცდილობს ამ შემთხვევაში თურქეთი, რომელიც ერთი მხრივ აცნობიერებს მისი ეკონომიკური კავშირების მნიშვნელობას ევროკავშირის სახელმწიფოებთან, მეორე მხრივ კი შეიძლება ის არ მოერიდოს უნდა შიდა აუდიტორიის გულისმოსაგებად გერმანიის კანცლერისთვის ნაცისტის წოდებას. სხვათა შორის ერდოღანს არაერთხელ ხსენებია ესეთი რამ, რომ კი ვართ ისლამისტები, მაგრამ ისლამისტები ვართ, ისლამური პარტია ვართ იგივე კუთხით, როგორც არიან ქრისტიან დემოკრატები იგივე იტალიაში და იგივე იმაში, გერმანიაში. ხო და უფრო ერთ ხვალ უკვე ეხსნება სამიტი ნატოსი და უფრო ფართედ რომ ავიღოთ ეს თემა, კი თურქეთის მხრიდან ერთიანობას, ნატოს ერთიანობას არაფერი არ ემუქრება და ზოგადად ემუქრება თუ არა რამე ნატოს ერთიანობას, იქიდან გამომდინარე, რომ პრეზიდენტ ტრამპს საკმაოდ ისეთი მკაცრი პოზიცია აქვს იმ ხარჯებზე, იმ ასე ვთქვათ ხარჯების დონეზე, რომელიც უნდა გასწიონ ნატოს წევრები, ძირითადად გერმანიაზე არის რა თქმა უნდა საუბარი და ეს ყველაფერი შეიძლება საკმაოდ დიდი განხეთქილების საბაბი, როგორც ამბობენ, შეიძლება რომ გახდეს დიდი განხეთქილების საბაბი. თქვენი აზრით, რამდენად ემუქრება ნატოს ეს
დაპირისპირება კანცლერის უხსენებია, საჯარო სივრცეში უხსენებია ტრამპსაც, ანგელა მერკელი და გერმანია და მერკელსაც უხსენებია შტატები და პირადად ტრამპიც. და აქედან გამოფიქრება მიდის ასე. რა თქმა უნდა, ეს დისკუსია მუდმივად იქნება, იმიტომ რომ ტრამპს ჰქონდა მარტივი ლოგიკა არჩეული, ამერიკა ეხმარება მას, ვინც ასევე ზრუნავს საერთაშორისო უსაფრთხოებას და ვისაც შემოაქვს თავისი წვლილი. საბოლოო ჯამში მართლაც ისე ჩამოყალიბდა, რომ ნატოს წევრი ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელიც ცივი ომის მერე მოდუნდა, ასე ვთქვათ, ამცირებს მუდმივად სამხედრო ხარჯებს, ხოლო ტრამპმა დაუსვა მათ მარტივი ამოცანა, რომ თქვენ უნდა გაზარდოთ სამხედრო ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-მდე და სხვათა შორის ბოლო პერიოდში შეინიშნებოდა თუნდაც გერმანიის თავდაცვის ბიუჯეტის ზრდის ტენდენცია, ასევე ძალიან ბევრმა ქვეყანამ დაიწყო უკვე ღიად ფიქრი იმაზე, რომ გაზარდონ სამხედრო ბიუჯეტი და ეს განპირობებულია არა მხოლოდ ტრამპის განცხადებებით, არამედ რუსეთის ფედერაციის აქტიურობითაც უკვე რეგიონში, იმიტომ რომ თუ მაგალითად 2008 წელს კავკასიაში რუსეთის ფედერაციის აქტიურობა და საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესია არ იწვევდა ევროპაში სათანადო რეაგირებას, იმიტომ რომ ეს მაინც არ იყო ახმული, როგორც ასე ვთქვათ, რისკი ევროპისათვის, იმიტომ რომ კავკასიის რეგიონს მაინც განიხილავდნენ მოშორებულად ევროპისგან და უფრო მეტად წინა აზიის ნაწილად გვიყურებდნენ და აღვიქვავდნენ და ასევე როგორც რუსეთის უკანა ეზოდ ასე განვიხილავდნენ ჩვენ უკვე უკრაინაში რუსეთის მოქმედება მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაც არის პოსტსაბჭოური სივრცე, უკვე აჩვენა, რომ აღმოსავლეთ ევროპაში თუნდაც გაჩნდა დამატებითი სერიოზული რისკები იმისა, რომ რუსეთის ფედერაცია იყოს უფრო მეტად წარმოდგენილი და შექმნა სერიოზული დესტაბილიზაცია, განსაკუთრებით ეს შეიძლება ითქვას ბალტიის რეგიონზე, შიშები აქვს ამასთან დაკავშირებით პოლონეთს მაგალითად და უკვე თვითონ გერმანიაც ბოლო-ბოლო, რომელიც ყოველთვის რუსეთთან ინარჩუნებდა ერთგვარად თბილ ურთიერთობებს, თან ხდებოდა, ჩვენ ვნახეთ, რომ იგივე 2014-ში დათანხმდა რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციების შემოღებას, რაც თუნდაც 2008 წელს არ მომხდარა და თუ ევროპული რეაქცია რა იყო, ხო, 2008 წელზე 60 დღით შეაჩერეს მაგალითად ეკონომიკური საუბრები რუსეთთან, 60 დღის შემდეგ ეს ყველაფერი განახლა, თითქოს არც არაფერი მომხდარა და დაუბრუნდა ძველ კალაპოტს და ერთგვარად ეს დაუჯელობაც გახდა სხვათა შორის იმის მიზეზი, რომ რუსეთის ფედერაციამ ჩათვალა, რომ მას ადვილად შერჩებოდა თუნდაც უკრაინაში მსგავსი ტიპის ინტერვენციები და რასაც ვხედავთ დღეს პრინციპში ყირიმში რუსეთის პოზიციები საკმაოდ მყარია, გამომდინარე იქიდან, რომ არავინ საუბრობს ყირიმის უკრაინის შემადგენლობაში დაბრუნებაზე დღეს, მეტიც იგივე მინსკის დოკუმენტებშიც კი არ არის ნახსენები ამ მიმართულებით უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა, ძირითადი აქცენტები გადატანილია აღმოსავლეთ უკრაინაში ვითარების სტაბილიზაციაზე, რაც ასევე არის რუსეთის დიპლომატიისთვის დამახასიათებელი ნაბიჯი, რომ მოითხოვა მაქსიმუმი იმით, რომ მიიღოს სასურველი. რეალურად რუსეთს ყირიმში სურდა პოზიციის გამყარება, მაგრამ რატომაც არა, მას შეუძლია ამ შემთხვევაში ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები ატაროს მოლაპარაკებებზე, რომ აღმოსავლეთ უკრაინაში ვითარება დაალაგდეს და ამით პრაქტიკულად ყირიმი ამოვარდეს მათი საგარეო პოლიტიკური დღის წესრიგიდან, თუმცა ცალკე თემა ეს რა უჯდება რუსეთს. რაც შეეხება ნატოს ერთიანობას ამ მიმართულებით ისევ და ისევ არ დაემუქრება საფრთხე, იმიტომ რომ არსებობს საგარეო საფრთხე ნატოს კოალიციისადმი, რომელსაც შეუძლია ამ შემთხვევაში შიდა უთანხმოება გადაწონოს და აიძულოს ნატოს წევრ სახელმწიფოებს გაერთიანდნენ იმ სახელმწიფოებს საბოლოო ჯამში, რომლებიც ბევრ რაღაცას წყვეტენ ნატოში. ხო, ეს არის მაგალითად საფრანგეთი, სადაც იგივე ემანუელ მაკრონმა პუტინთან შეხვედრაზეც კი ღიად ისაუბრა იმაზე, რომ რუსეთის ფედერაცია პრესკონფერენციის დროს ერეოდა აქტიურად საფრანგეთის შიდა პოლიტიკურ პროცესებში და აცნობიერებენ იქ უკვე რუსეთის ფედერაციიდან მომდინარე საფრთხებს. სამწუხაროდ ევროპულმა საზოგადოებამ ამ საფრთხის გაცნობიერება დაიწყო გაცილებით გვიან, იმიტომ რომ თავდაპირველად ისინი რუსეთში მეტად ხედავდნენ შესაძლებლობას, ვიდრე საფრთხეს და გამორჩათ მხედველობიდან ის გარემოება, რომ რუსეთის ფედერაციას არაუბრალოდ რევანშიზმი აქვს და სტატუსის დაბრუნების სურვილი ამოძრავებს, არამედ მას კონკრეტულად სურს თავისი საერთაშორისო პოზიციების გამყარება და ქცევა დასავლური უსაფრთხოების სისტემის ერთ-ერთ არქიტექტორად, როგორადაც ის გვევლინებოდა თუნდაც ადრეული პერიოდის განმავლობაში, გნებავთ საბჭოთა კავშირის და გნებავთ რუსეთის დროს. ანუ ეს იყო რუსეთის ტრადიციული საგარეო პოლიტიკური როლი, რომელიც რუსეთმა გარკვეულწილად დაკარგა მას შემდეგ, რაც დაკარგა წვდომა საბჭოთა რესპუბლიკებზე და დაკარგა წვდომა იმ ტერიტორიაზე, რომელიც ჯერ რუსეთის იმპერიის ნაწილი იყო, მერე კი რუსეთის გარდაქმნილი იმპერიის საბჭოთა კავშირის ნაწილს წარმოადგენდა საბოლოო ჯამში. აქედან გამომდინარე, ბოლო სამი დღე ალბათ უფრო მეტად იქნება ყურადღება გამახვილებული თუნდაც იგივე შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოებაზე, დაგეგმილია ცალკე შეხვედრები თუ არ ვსწრებით 12 ივლისს უკვე საქართველოსა და უკრაინის წარმომადგენლებთან და შესაბამისად იმუშავებს ნატო საქართველოსა და ნატო უკრაინის კომისიები და იქნება ერთობლივად განხილული გარკვეული საკითხები და დაფიქსირდება ალბათ ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის ახალი პრიორიტეტები შავი ზღვის რეგიონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყირიმის ანექსიამ უსაფრთხოების ლანდშაფტი მთლიანად შეცვალა რეგიონში და შეიცვალა მოცემულობა,
რომელიც არსებობს და სხვათა შორის ამ ვითარებაშიც რა თქმა უნდა თურქეთი ეცდება რომ მაქსიმუმი აიღოს ამ სამიტისგან და ისევ თავისი მნიშვნელობა და როლი კიდევ ერთხელ დაანახოს დასავლეთს გამომდინარე იქიდან რომ დღეს შავ ზღვაზე თურქეთი არის ნომერ პირველი სამხედრო ძალა ამ შემთხვევაში და სწორედ თურქეთზე იქნება ძირითადი დაწოლა ნატოს ასე ვთქვათ ოპერაციების შავი ზღვის აუზში შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის თურქეთისთვისაც და ასევე საქართველოს შეუძლია ისაუბროს იმაზე რომ იგიც ჩამოყალიბდეს და იქცეს შავი ზღვის აუზში უსაფრთხოების დღის წესრიგის ერთ-ერთ კომპონენტად. ეს ზუსტად საქართველოსზე და ჩვენ მონაწილეობაზე ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენ წილზე პასუხისმგებლობის ამ უსაფრთხოების სისტემაზე რამე პროგრესს ელოდებით ამ სამიტზე ან მე არ ვამბობ რა თქმა უნდა ან მეპის მიღებაზე ან წევრობა თავისთავად არ არის საქმე, არ არის საუბარი, მაგრამ საუბარი მიდის რაზე. ვთქვათ, რაღაც უსაფრთხოების სისტემის ელემენტების განლაგება ჩვენ ტერიტორიაზე. რამ კონკრეტულად თქვენი აზრი? რაიმე მნიშვნელოვან გარღვევას ჩვენ პრინციპში არ უნდა ველოდებოდეთ, სხვათა შორის ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი რაც უნდა გაითვალისწინოს ჩვენმა სახელმწიფომაც და საზოგადოებამაც, იმიტომ რომ ზოგჯერ რჩება ხოლმე შაბეჭდილება თითქოს რომ ჩვენი დიპლომატია სამიტიდან სამიტამდე ცხოვრობს და საზოგადოება სამიტის წინ გაიუსება ხოლმე მოლოდინებით, მე აქვს რაღაც იმედგაცრუებები. ხო, უნდა შევხედოთ ჩვენ იმას რეალურად რომ დღეს და ხვალ მოდი ნატოში გაწევრიანების სამოქმედო გეგმას არავინ არ მოგცემს, იმიტომ რომ ამ მიმართულებით ჯერ კიდევ ბევრია სამუშაო და ბევრი ფაქტორია გასათვალისწინებელი, თუნდაც მათ შორის ჩვენივე უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნებისთვის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ იმ ფაქტორის გათვალისწინებაც, რომ საქართველოს შეუძლია მართლაც გარკვეულწილად შესთავაზოს თავისი თავი ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციას, როგორც ერთ-ერთი კომპონენტი და ნაწილი შავი ზღვის აუზში უსაფრთხოების სისტემის. ახლა უსაფრთხოების სისტემის განლაგებაზე ესე საუბარი ცოტა რთული იქნება, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რა რეაქცია ჰქონდა იგივე რუსეთს, როდესაც საუბარი შეეხებოდა რუმინეთსა და პოლონეთში ამერიკული ანტისარაკეტო სისტემების განთავსებას, თუმცა საბოლოო ჯამში მას შემდეგ როცა განთავსდა ეს სისტემები, მივიღეთ ის რომ რამოდენიმე ერთეული ისკანდერი დაამატა კალინინგრადის ოლქში და დღეს ახლა ეს რომც მოხდეს ჩვენთვის რეალურად არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ ეს შიშებიც არსებობს ხოლმე საქართველოში იმასთან დაკავშირებით, რომ აი რამე რო განთავსდეს ჩვენთან, მაგალითად რუსეთის ფედერაცია დაამატებს შეიარაღებული ძალის ნაწილებს. მე პირდაპირ გეტყვით რომ რაც ყავს უკვე იგივე მე-4 და მე-7 ბაზებზე, ხო ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში, რაც ყავს სამხრეთის სამხედრო ოლქში მთლიანობაში მობილიზებული საკმარისზე მეტია იმისთვის, რომ ჩვენ სამხედრო თვალსაზრისით ძალიან დიდი პრობლემა შეგვიქმნას და ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ძალიან გაუჭირდება რუსული ხელახალი აგრესიის მოგერიება არათანაბარი ძალების გამო, თუნდაც იგივე გალში მიმდინარეობს ბოლო პერიოდში ხედავთ ჩვენ საკმაოდ აქტიური სამხედრო აღმშენებლობის პროცესი, რუსეთის ფედერაცია ყოველდღიურად აძლიერებს თავის სამხედრო პოტენციალს რეგიონში. ჩვენ დიახ თვლი რომ უნდა ვიმუშაოთ იმ მიმართულებით, რომ დავაინტერესოთ დასავლეთი ერთი მხრივ საქართველოს შეიარაღებული ძალების გაძლიერებისთვის და მეორე მხრივ საქართველოში ნატოს უსაფრთხოების სისტემების განთავსებისთვის და უსაფრთხოების სისტემების განთავსებისთვის თუ არა ნატოსა საქართველოს დამატებითი საწვრთნელი ინფრასტრუქტურის შექმნისთვის საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი შეიარაღებული ძალებისთვის და ჩვენი თავდაცვის უნარიანობისთვის და არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ თუ რაღაცას არ გავაკეთებთ, ეს რუსეთის ფედერაციას დაამშვიდებს დღეს, იმიტომ რომ რუსეთის ფედერაციას ყველაფერი აქვს საქართველოში, რაც სჭირდება რომ მიიღოს და ვხედავთ რომ თავდაცვის ბიუჯეტის შეკვეცის პირობებშიც კი რუსეთის ფედერაცია არ ამცირებს ხარჯებს სამხრეთისა და დასავლეთის სამხედრო ოლქების მიმართულებით. დასავლეთი ეს არის უკრაინაზე პასუხისმგებელი, სამხრეთი კავკასიის რეგიონსა და ახლო აღმოსავლეთზე პასუხისმგებელი სამხედრო ოლქი. აქეთკენ თანხები არ მცირდება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩინეთის საზღვარს რაღაც მოაკლოს რუსეთმა, ცენტრალურ ოლქებს რაღაც მოაკლოს რუსეთმა, აქეთ რესურსები არ მცირდება, რეფორმები ყოველთვის როცა იწყება რუსულ შეიარაღებულ ძალებში, იწყება აუცილებლად სამხრეთის სამხედრო ოლქიდან. ჩვენ დღეს უკვე იმასაც ვაკვირდებით, რომ პრაქტიკულად ქრება როგორც ასეთი ეგრეთ წოდებული აფხაზური და ოსური არმიები და ჩდება ერთობლივი რუსულ-აფხაზური და რუსულ-ოსური დანაყოფები რუსეთის თავდაცვის სამინისტროსთან პირდაპირ დაქვემდებარებაში, ანუ პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ იმას, რომ რუსეთის ფედერაცია არა მხოლოდ ასე ვთქვათ ფორმალურად აღიარებს დამოუკიდებლობას ამ რეგიონების, არამედ ახორციელებს ამ რეგიონების ფაქტობრივ ანექსიასაც, იმიტომ რომ თუნდაც ვებერისეული სახელმწიფოს განმარტებით რო წავიდეთ, ის ფორმალური ნიშნებიც კი წაართვა ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთს რუსეთის ფედერაციამ სახელმწიფოებრიობის, რაც ქვია იმას, რომ აი ადგილზე რეჟიმებს კონდეთ რაღაცა მონოპოლია, თუნდაც ძალის
ლეგიტიმური მათი თვალსაზრისით ძალის გამოყენებაზე და ძალადობის განხორციელებაზე. იმიტომ რომ ეს სისტემაც კი ჩამოართვა, აღარაფერს ვამბობ ფინანსურ, ეკონომიკურ, ფისკალურ და სხვა სისტემა, რაც შეიძლება რომ ქონოდათ მათ, ანუ თეორიაშიც კი სახელმწიფოებრიობის ნიშნები მოსპოდა, აი ეს დე ფაქტო დამოუკიდებლობას წაართვა მათ. მაინც ის არსებობს პრეზიდენტი, არსებობს პრეზიდენტი, რომელიც არის რუსეთის ფედერაციის მოქალაქე და ასევე საქმეთა სამინისტრო ეგრეთ წოდებული პარლამენტი. არა, სხვათა შორის ამაზეც მინდა გითხრათ ორი სიტყვა, რომ აი თუნდაც იგივე რომ შევხედოთ იგივე პრეზიდენტს, რომელიც არის რუსეთის მოქალაქე, აძლევს ხმას რუსეთის პრეზიდენტს, გაცილებით მეტი ძალაუფლება აქვს. საჯაროდ აძლევს. გაცილებით აი მეტი ძალაუფლება აქვს იგივე რამზან კადიროვს ჩეჩნეთში და ბევრად მეტად არის დამოუკიდებელი, ვიდრე აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტები და ასევე საგარეო პოლიტიკას რაც შეეხება, სასაცილო არის 2014 წლის შეთანხმების ტექსტი, სადაც წერია რომ რუსეთისა და აფხაზეთის და რუსეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა უნდა გაიარონ კონსულტაციები საგარეო პოლიტიკური ნაბიჯების გადადგმისაზე. ახლა ვინმეს ჯერა რომ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი დარეკავს სოხუმში და გაივლის რაიმე კონსულტაციას აფხაზეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან. ანუ მარტივად რომ გადავთარგმნოთ ამ ხელშეკრულების ტექსტი, ვერაფერს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ნებართვის გარეშე ვერ აკეთებს ვერც აფხაზეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო, ვერც ეგრეთ წოდებული ცხინვალის საგარეო საქმეთა სამინისტრო და ნუ ხანდახან გადაუგდებს ხოლმე რომელიმე მესამე ხარისხოვანი რეჟიმის ეგრეთ წოდებულ აღიარებას. ბოლო პერიოდში რაც შეძლო რუსეთმა ეს იყო ბაშარ ასადის რეჟიმის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის აღიარება, როგორც ვიცით, აფხაზეთის აღიარება, როგორც ასეთი, ნუ რაც მე მგონი რომ აფხაზებისთვის კარგს არაფერს არ უნდა ნიშნავდეს, იმიტომ რომ კარგს არაფერს არ მეტყველებს შენზე, როდესაც გაღიარებს რეჟიმი, რომელიც ასევე თulis რომ ძალიან ნორმალურია საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ ქიმიური იარაღის გამოყენება და გენოციდის მოწყობა საკუთარი ხალხისთვის და იგივე რეჟიმები არიან და გამომდინარე არ არის პრობლემა. რო დაუბრუნდეთ ნატოს და ნატოს თემას და თავდაცვის თემას, ასე თუ ის საქართველოში ხორციელდება ტერიტორიული თავდაცვის პროგრამა ამერიკის შეერთებული შტატების, მივიღეთ ჯაველინები, მივიღეთ ხაერსაწინააღმდეგო კომპლექსები, ფრანგულ-ამერიკული, გაჟღერდა ინფორმაცია სტინგერებზე და ასე შემდეგ. ანუ თქვენი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ გაიზარდა ძალიან რუსეთის სამხედრო პოტენციალი ჩვენი მიმართულებით, ეს ნაბიჯები უფრო სიმბოლური არის თუ პრაქტიკული? არა, ეს არის საკმაოდ პრაქტიკული ნაბიჯები და სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, რომ სწორედ ტრამპის ადმინისტრაცია აღმოჩნდა ის ადმინისტრაცია, თუ გადავხედოთ საქართველოს-ამერიკის ურთიერთობებს, რომელმაც რეალურად გადადგა ქმედითი ნაბიჯები საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების მიმართულებით. 2016 წელს იყო დადებული ხელშეკრულება იმაზე ტერიტორიული თავდაცვის და კერი მოაწერა ხელე, ანუ ეს იყო არა, კი, ეს რა თქმა უნდა, მაგრამ აქ საუბარია იმაში, რომ შეიძლება ეს დაწყებულიყო კიდეც მანამდე, მაგრამ ლეტალური იარაღის მიწოდებას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რაც იყო იგივე ჯეველინების მიწოდება საქართველოსთვის, ასევე მნიშვნელოვანი იყო თუნდაც რა თვალსაზრისით იგივე, როდესაც საუბრობთ ღირსეული პარტნიორის სწავლებას და ასე შემდეგ, პირველად მოახდინა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ესე საჯაროდ დემონსტრირება ძალის საქართველოში, როდესაც თუნდაც იგივე ამერიკული სამხედრო ტექნიკა მარშით გადიოდა საქართველოს ქალაქებს, მათ შორის ავტობანზეც, რომ კარგად დაენახათ ეს ყველაფერი რუსებსაც და ასევე ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის განცხადებები ამერიკელი სამხედროების ფონზე თუ სიმბოლურ აქტებს შევეხებით, რეალურად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აჩვენა ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ქმედითად ფიქრობს თავის მოკავშირეებსა და პარტნიორებზე და ამით ძალიან საინტერესოა სწორედ ის, რომ ტრამპმა დაიწყო გარკვეულწილად იმ სიტყვის შესრულება, რომელზეც საუბრობდა წინა საარჩევნო კამპანიაში, როდესაც აღნიშნა, რომ ამერიკის საგარეო პოლიტიკის მთავარი პრობლემა არის ის, რომ მისი არ ეშინიათ მტრებს და არ ენდობიან მას მოკავშირეები. ანუ ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტის ადმინისტრაცია ცდილობს, რომ ახალ მოკავშირეებში, ვიზა ძირითადად აკეთებს ფსონს და ეს არის აღმოსავლეთ ევროპელი და სამხრეთელი მოკავშირეები, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გააჩინოს იმის განცდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატებს რეალურად შეუძლია დაეხმაროს საქართველოს ქმედითად, იმიტომ რომ კი ბატონო 2016-ში მოეწერა ამ ყველაფერს ხელი ობამას ადმინისტრაციამ აიღო ეს ვალდებულება თავის თავზე, მაგრამ მაიკლ კარპენტერი იყო მაშინ. კი, ამ შემთხვევაში რეალურად მისი პრაქტიკული იმპლემენტაცია და საკმაოდ ეფექტურად, ასე ვთქვათ, არა მხოლოდ მიწოდების დონეზე და რაღაცა, არამედ ამ ყველაფრის დეკლარირების დონეზეც განახორციელა ტრამპმა და სხვათა შორის ტრამპი ზოგადად გამოირჩევა გაცილებით უფრო მეტი სიხისტით და პროაქტიულობით ამ მიმართულებით საგარეო პოლიტიკაში, ვიდრე იგივე ობამას ადმინისტრაცია, რომელიც არაერთხელ დაემუქრა თუნდაც სირიელებს, რომ გამოვიყენებ იარაღს თუ გადალახავ წითელ ხაზს, მაგრამ არც ერთხელ არ გაუკეთებია. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კი უკვე დღეს ტრამპის ადმინისტრაციის ქვეშ არაერთი სამხედრო ოპერაცია ჩაატარა, იგივე
იგივე სირიაში არაერთხელ დაუდასტურა საქართველოს ეს მხარდაჭერა და სამხედრო ოპერაციების დიდად ნუ ამ შემთხვევაში მან თავის მიზანს მიაღწია, ვიტყოდი, მე ვერ ვიტყოდი, რომ ხა ამერიკის შეერთებულ შტატებს კიდევ არ გაუკეთებია ის რისი გაკეთება შეეძლო რეალურად, მაგრამ იგივე თუნდაც რუსებს აჩვენა, რომ იქ არ არის ერთადერთი ძალა, იგივე თუნდაც არაკეტო იერიშების მერე ცნობილი ფაქტი მომენტები მეორე ეგრეთ წოდებულ კერძო სამხედრო კომპანიებზე თავდასხმის მიმართულებით და ასე შემდეგ. ნუ საქართველოსთვის ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში რას ნიშნავს? ხო პირველ რიგში ჩანს, რომ დასავლეთთან ჩვენი თანამშრომლობა უსაფრთხოების სფეროში ხდება უფრო და უფრო ქმედითი და ხელშესახები. ანუ ამაზე უნდა გაკეთდეს მე მგონი ძირითადი აქცენტები და კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას და გამოვიყენოთ ეს რესურსი ჩვენთვის, იმიტომ რომ მოდით თუნდაც იგივე ნატოსთან ინტეგრაციის პოლიტიკა და ევროკავშირთან ინტეგრაციის პოლიტიკა არ არის სახელმწიფოს თვითმიზანი. ხო სახელმწიფო ხო იმის არ არსებობს, რომ რომელიმე საერთაშორისო ინსტიტუტის წევრი იყოს, არამედ ეს პოლიტიკა არის ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ გარკვეული მიმართულებით გაუმჯობესება, განვითარება, რაღაც პროგრესის მიღწევა. ამ შემთხვევაში თუ კი ნატოსთან ინტეგრაციის პოლიტიკა იმ პირობებში, როცა ჩვენ ჯერ არ ვართ ნატოს წევრი სახელმწიფოები, გვაძლევს რაღაცა ხელშესახებს, რატომაც არა ეს უნდა გაგრძელდეს. თუ კი ამერიკასთან თანამშრომლობის პოლიტიკა გვაძლევს რაღაც ხელშესახებს, თუნდაც იგივე ამ თანამშრომლობის უსაფრთხოების მმართველობის თანამშრომლობის ქარტიის ფარგლებში, რატომაც არა ეს უნდა გაგრძელდეს და სწორედ აი ამ წარმატებებზე უნდა იყოს აქცენტი გაკეთებული და საზოგადოებამ ეს წარმატება უნდა დაინახოს, ნაცვლად იმ სრულმოლოდინისა, რომ აი დღეს მაპს მოგცემენ, ხვალ მაპზე უკეთეს მოგცემენ და ასე შემდეგ. ანუ ასე თუ ისე თქვენ ოპტიმიზურად ხართ განწყობილი და აბსოლუტურად გეთანხმებით იმაზე, რომ კი, ინსტიტუციონალური თანამშრომლობა ნატოსთან არსებობს და უბრალოდ ერთი მომენტია, როგორ აუხსნათ საზოგადოებას ამ ინსტიტუციონალური, თუ არ გიცავს ეს ინსტიტუციონალური თანამშრომლობა ბოლომდე, ასე ვთქვათ, თუ 100%-იან გარანტიას არ გაძლევს იმ აგრესიისგან დაცვის, როგორ აუხსნათ მოსახლეობას, როგორ აუხსნათ საზოგადოებას, რომ ეს საჭიროა და ეს ერთადერთი. ნუ პირველ ყოვლისა შეიძლება 100%-იანი გარანტია დაცულობის ზოგადად არ არსებობს ბუნებაში, ხო პირველი. ეს არის მხოლოდ მაშინ თუ ჩვენ გავხდებით ნატოს წევრები. ხო, მეხუთე პუნქტი. მაგრამ სანამ ჩვენ არ ვართ ნატოს წევრები, რას გვაძლევს იგივე ნატოსთან თანამშრომლობა, ხო, რომ შევხედოთ რეალურად, გვაძლევს თუნდაც იმას, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები მომზადდეს შესაბამისი სტანდარტით. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ექნება წვდომა ახალი ტიპის ცოდნასთან, ახალ დოქტრინებთან, ახალ სტრატეგიული დაგეგმარების მეთოდებთან, ოპერატიული გეგმების შედგენის ახალ მეთოდებთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ელემენტარულად ჯარის მართვის თანამედროვე მეთოდების ცოდნა, იმიტომ რომ ჩვენ აღარ ვცხოვრობთ მე-19 საუკუნეში, შეიცვალა ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ და ჩვენ გვჭირდება თანამედროვე მოქნილი შეიარაღებული ძალები. ამის მიღწევა კი რთულია, თუ ჩვენ არ გვაქვს წვდომა, ცოდნასა და ინფორმაციაზე, რომელიც შეიძლება მივიღოთ იგივე ნატოსთან თანამშრომლობის შედეგად. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება რა არის? ჩვენი პარტნიორობა ნატოსთან ასევე არის გასაღები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ თუნდაც ბილატერალურ დონეზე უკვე დავალაგოთ ურთიერთობები დასავლურ ქვეყნებთან, იგივე საფრანგეთიდან საჰაერო თავდაცვის სისტემების შემოტანა და ამერიკული ჯეველინების მიღება, მე მგონია რომ უფრო გართულდებოდა, რომ არ იყოს საქართველოს ნატოს თანამშრომლობა და იგივე ქართული არმია რო არ იყოს წარმოდგენილი თუნდაც ავღანეთში, იმიტომ რომ ელემენტარული საკითხია, როდესაც სვამს კონგრესი კითხვას თუ რატო ვეხმარებით საქართველოს და ვაძლევთ ჩვენს მაღალ ტექნოლოგიურ ლეტალურ იარაღს, აქ არის პასუხი, რომ საქართველოს გვეხმარება ჩვენ ავღანეთში და ამ შემთხვევაში ჩვენი მონაწილეობა ავღანეთში სიმბოლური ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ სრული საერთო კონტინგენტის თითქმის 12%-ია ქართული შეიარაღებული ძალები და აქედან გამომდინარე ყოველთვის არის იგივე ტრამპის ადმინისტრაციისთვის არგუმენტი, როცა ისინი ამბობენ, რომ თუ არ გვეხმარება, არ ვეხმარებით, სწორედ ის, რომ აი ქართული ჯარისკაცები იქ არიან წარმოდგენილნი და არაწევრ ქვეყნებს შორის ნომერ პირველი ვართ ჩვენი სამხედრო კონტრიბუციით ნატოში. ეს ბევრად უფრო გვიადვილებს ჩვენ ურთიერთობებს იგივე ტრამპის ტიპის ადმინისტრაციასთან, რომელიც პირდაპირ გითვლის, რომ აი 2% გაქვს შენ თავდაცვის ბიუჯეტი მთლიანი შიდა პროდუქტის თუ არა. ჩვენ უკვე გვაქვს 2% მაგალითად. ჩვენ ასევე გვაქვს ის, რომ ნატოს სტანდარტი, რასაც ითხოვს, რომ 20% იყოს მიმართული აღჭურვილობაზე ჩვენი სამხედრო ბიუჯეტისა, ეს გაკეთებული გვაქვს მაგალითად და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ამასაც აღნიშნავენ, რომ ნატოსთან თავსებადობის თვალსაზრისით ჩვენი შეიარაღებული ძალები ბევრად უფრო მზად არის შეიძლება ვიდრე ნატოს წევრი ცალკეული ქვეყნების შეიარაღებული ძალებიც ამ მიმართულებით. ეხლა ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ეს 100%-იანად დაგვეხმარება საფრთხის მოგერიებაში, მაგრამ მნიშვნელოვანია თუნდაც ის, რომ ტექნოლოგიური, აღჭურვილი და კარგად მომზადებული არმია ყოველთვის აიძულებს თუნდაც ბევრად ძლიერდეს დაფიქრდეს უღირს თუ არა რესურსების დახარჯვა ომზე ჩვენთნაირ ქვეყანას, იმიტომ რომ პატარა ქვეყნის თავდაცვა რაზე მდგომარეობს, ხო ჩვენ ვერ გადავალთ კონტრშეტევაზე, ვერ ავიღებთ მოსკოვის პირობითად უბრალოდ ჩვენთან
მომიარჯებოდეს ძვირი. ეს უნდა იყოს საქართველოს მთავარი ამოცანა, რომ აქ უნდა დაიხაროს იმაზე მეტი რესურსი, ვიდრე მიიღებენ ჩვენი განადგურების შედეგად სარგებელს. ჩვენ თუ აი ამას და შევძლებთ რომ მივაღწიოთ, მაშინ შეგვეძლება ვთქვათ, რომ ჩვენ მივაღწიეთ სამხედრო თვალსაზრისით გარკვეულ უსაფრთხოებას და აქედან გამომდინარე მე არ ვეთანხმები ზოგადად იმ შეხედულებებს, რომ თითქოს ჩვენ არ გჭირდება არმია, ჩვენ არმიაზე არ უნდა დავხარჯოთ რესურსი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან არასწორი მიდგომა, გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც იმ 5 დღემ, რომელიც ქონდა აგვისტოში, კი, მე ვთვლი, რომ სწორი მართვის პირობებში ჩვენ შეიძლება სხვანაირი შედეგი გქონოდა აგვისტოში, მაგრამ ამ 5 დღემაც აჩვენა, რომ თუნდაც რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები არ არის ის, როგორც ის ჩანს, იმიტომ რომ ელემენტარულად რუსეთმა ამ 5 დღეში დაკარგა და დაუზიანდა იმაზე მეტი საფრენი აპარატი, ვიდრე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 2004 წლიდან მოყოლებული დაკარგა ერაყისა და ავღანეთის ოპერაციებში, ხო? თუნდაც იგივე ამ 5 დღემ აჩვენა, რომ მართვის და კონტროლის თვალსაზრისით რუსული არმია მაგალითად არც ისეთი ძლიერია და კი, საქართველოსთან მას ჰქონდა გარკვეული შედეგი, მაგრამ თუნდაც იგივე პოლონეთის ან თურქეთის ან სხვა რომელიმე ნატოს წევრი ქვეყნის შეიარაღებულ ძალებთან შეიძლება მას გაუჭირდეს დაპირისპირება და ამ ყველაფერმა თუნდაც იგივე რუსული რეალური სახეც აჩვენა საბოლოო ჯამში, რამაც ასევე ბევრ ამაზე დააფიქრა, როგორც რუსეთი, ასევე ნატოს თავის მხრივ. თავისთავად ცხადია და ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით უნდა ვეცადოთ მაქსიმალური შედეგი წამოვიღოთ დასავლეთისგან, იმიტომ რომ გვინდა თუ არ გვინდა ვართ იმ მოცემულობაში, რომ ტერიტორიები გვაქვს ოკუპირებული, იქ არის საოკუპაციო არმიის ნაწილები, ჩვენ საზღვართან არის საკმაოდ ძლიერი სამხედრო კონტინგენტი და ამას მხოლოდ ჩვენი სამშვიდობო სურვილებით ვერ შევაკავებთ, სურვილების მიღმა უნდა იდგეს ძალა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და აუცილებლად კარგად იქნება. უბრალოდ ყველაფერს დრო უნდა, ყველაფერს აქვს თავისი დრო და თავისი ჟამი. მადლობა გიორგი, დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრაზე. მადლობთ, კარგად ზანდებოდეთ.